მოგესალმებით, ტიეჯის ზალიკო ბერგერი თეთია შარანგიას გადაცემა სტორის ესტუმრა და ბევრ კითხვას გასცა პასუხი, მათ შორის ისაუბრა იმის შესახებაც, თუ რატომ მიიჩნევს ქართულ ქალებს მუდმივად უკმაყოფილოებად. დიზაინერი ფიქრობს, რომ ძნელია ქართველი ქალი იყოს კმაყოფილი და ქართულს გამოარჩა უკმაყოფილო სახით. ქართველი ქალების ცხოვრება ის არის, რომ სულ უკმაყოფილოები არიან. პირველად დუბაიში რომ ვიყავით, ადამ და ევას დროს, მაშინ ასე ვერ დადიოდა ყველა და ქალებსაც რთულად უშვებდნენ. ქართველი ცოლქმარი შეგხვდა, ცოლი ქმართან ერთად ერთი კვირა იყო დუბაიში და მაინც უკმაყოფილო იყო, გაიხსენა დიზაინერმა. ზალიკო ხეცურიანის პირადი ცხოვრება მუდამ განხილვის საგანია, განათლებით ფილოსოფოსი და სოციოლოგის სასურველი სასიძოა, მაგრამ დაოჯახებული არასდროს ყოფილა. მისი ცხოვრება ეპატაჟებით, ალკოჰოლითა და ღამის ცხოვრებით არის მოცული. პანდემიის გამო ბოლო დროს ზალიკო ეკრანებზე არც ისე ხშირად ჩნდებოდა და სოციალურ ქსელში აქტიურობასაც მოუკლო. თუმცა ჩემი ცოლის თაქალების ახალი სეზონის დაწყებასთან ერთად ზალიკომ ძველი ქარიზმით გამოანათადა თავზარიკოს როლი კვლავ შეუდარებლად მოირგო. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები, დალაიქეთ და გააზიარეთ.